მე-15 კაცად შევიდა. ჩვენი მეფეები წერდნენ წერილებს ევროპულ მონარქებს და ერთხელ არ მიუგიათ პასუხი. დღეს არის პირველად მომენტი საქართველოს ისტორიაში, როცა ისინი გვწერენ ჩვენ რომ ხალხო არ დაბრუნდათ უკან, მოდით ჩვენთან გაგვიდექვით გვერდზე. შემოდით ევროპაში, აისრულეთ თქვენი საუკუნოვანი ოცნება. ამიტომ, ჩემო მეგობრებო, არის თუ არა ეხლა დაყოვნების და უკან მიბრუნების დრო? არის თუ არა ეხლა წარსულისთვის წარსულში გახედვის დრო? მე მინდა გკითხოთ ყველა ჩვენგანს, მიუხედავად იმ კითხვას, რომელსაც სვავ მთელი ეს პერიოდი, ყველა ჩემ შეხვედრაზე, იმ კითხვას, რომელსაც უსვამ საკუთარ თავს ყოველ საღამოს, ძილის წინ, და მე ძალიან იშვიათად ვარ იმ დღის კმაყოფილი, მაგრამ მიუხედავად ყველა ხარვეზისა.